იმედის დილა დაგიბრუნდათ რეკლამის შემდეგ დაპირებულ სტუმრებთან ერთად. ახლა იმ ფონდის შესახებ ვისაუბრებთ, რომელზეც გადაცემის დასაწყისში უკვე გაცნობეს თავისუფალი უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლის სტუდენტებმა. 2012 წლის 28 მარტს დაარსეს საქველმოქმედო ფონდი სახელწოდებით გელინო და მისი დამაარსებლები სტუდენტები ნათია სვანიძე, ნინო ჯაყელი და თიკო ლომაი არიან ჩვენი სტუმრები. დილშიდობისა, მადლობთ რომ მოგწანდით. პირველ რიგში გაგვეცანით ფონდის დაფუძნების მიზანი და სახელი მაინტერესებს, რატო გელინო მაინტერესებს. ხო, ასე იგი ჯერ მიზანს ახსნი, რატომ დავაარსეთ. ესე იგი თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტები 2 წელს განმავლობაში მონაწილეობდით ამავე უნივერსიტეტის მიერ ორგანიზებულ სამეცნიერო ექსპედიციაში ტაო-კლარჯეთში. ანუ სამი მიმართულება გქონდა, ვიკრავდით ნათმეცნიერულ მიმართულებას, ამ მიმართულებას, ასევე ბიოლოგიური მიმართულება, ანუ ველური ვაზის ჯიშებს ვიკრავდით და ასევე ისტორიული მიმართულების წრეში ვიკრავდით მდგომარეობა, როგორი მდგომარეობა იყო ამჟამად თიქაური ძეგლების, ანუ რა ფასეულობის მატარებელი იყო და ასე შემდეგ. რომ ჩამოვედით შემდეგ ჩავატარეთ კონფერენცია და გამოვეცეთ ასევე კრებული ჩვენი ნაშრომების. და შემდეგ დაგვებადა იდეა, რომ ეს არის ყველაფერი რეალურად რისი გაკეთებაც შეგვეძლო ჩვენ იმ პრობლემებისთვის, რაც ჩვენ იქ დავინახეთ რა მდგომარეობაშიც არის ეს დიდებული ტაო-კლარჯეთის ძეგლები. და გადავწყვიტეთ, რომ დაგვიარსებინა ფონდი და ჩვენი ძალებით, რითაც შეგვეძლო, დავხმარებოდით იმ მდგომარეობას და ეს დახმარება მდგომარეობის პოპულარიზაციაში, იმიტომ რომ ბევრი ადამიანმა არც იცის, არც არის ნაყოფი და არც იცის რეალურად რა ფასეულობების მატარებელია იქაური ძეგლები და გადავწყვეტეთ, რომ ჩვენი სტუდენტური აქტივობით პოპულარიზაცია მოვახდინოთ და რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩავიდეს ნახოს, რომ ისევ თურქეთისთვის გახდეს უფრო მნიშვნელოვანი და უფრო ღირებული ძეგლი და ძეგლების ტაძრები და უფრო მალე მოხდეს რაღაცნაირად ამ ძეგლების რეაბილიტაცია. რაც შეეხება სახელს, ეს არის გელინო, ნიშნავს პატარძალს და გურჯე, ასეთი სიმღერა არის გელინო, გურჯები იმღერიან, თავის შულებს უმღერიან, როცა თხოვდებიან, რომ არ დაივიწყონ თავიანთი ტრადიციები, ფუძე, კერა და ასე შემდეგ და რაღაც კავშირი არის ჩვენ საქმიანობასა და ამ სიტყვას შორის და ასევე გენინო თბილი ლამაზი სიტყვარი და ჩვენ ავიღეთ როგორც ეს სიმბოლო ამ ჩვენი და ტაო-კლარჯეთის და ჩვენი და გურჯების ურთიერთობის. ნინო და ნათია, რამდენად კარგად იცნობთ ტაო-კლარჯეთს და იმ ძეგლებს, რომელიც იქ არსებობს და თქვენ თუ დადიოდით ექსპედიციებში, რომელიც იმართება? დიახ, ნათია მახსენა, რომ თავისუფალი უნივერსიტეტი უკვე 2 წელია ამ ექსპედიციებს აწყობს. და მე მქონდა ბედნიერება, ასე ვთქვათ, რომ ორივე ამ ექსპედიციაში მიმეღო მონაწილეობა, ორივეჯერ ვიყავით ტაო-კლარჯეთში და როგორც ნათია მახსნა, ვიკვლევდით სამი მიმართულებით. კონკრეტულად მე პირველ შემთხვევაში ვიყავი ემის მიმართულებით, მეორე შემთხვევაში ვიყავი ისტორიის მიმართულებით. და ანუ ზუსტად რაც ნათია მახსენა, ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა იქ ჩვენმა ქართულმა ძეგლებმა ჩემზეც და გადავწყვეტეთ ესეთი ფონდი დაგვეარსებინა, რათა გვეზრუნა ამ ძეგლებზე, იმიტომ რომ იმართლაც ძალიან დიდებული ტაძრები არის იქ. ნინო, რა ღონისძიებებს გეგმავთ ძეგლების პოპულარიზაციისთვის? სამომავლოდ იგეგმება ღონისძიება 2 ივნისს, როგორც მოგეხსენებათ, ფილარმონიის დიდსალონში. ეს არის პირველი ღონისძიება, რომელიც დიახ, ეს იქნება პირველი გრანდიოზური ღონისძიება, რასაც ესე მასშტაბური სახით გავაკეთებთ და საკმაოდ საინტერესო ღონისძიება იქნება, ბევრი ცნობილი სახეი მონაწილეობს და ასევე ანუ ჩვენი მიზანია თან არის პოპულარიზაცია, ამიტომ ავირჩიეთ ფილარმონია და უფრო მეტ ხალხი გაიცნობს, გაგვიცნობს და უფრო ანუ ტაო-კლარჯეთის შესახებაც იქნება თვითონ კონცერტზე გარკვეული ნაწილი. რა სახის მიაწვდით ინფორმაციას? ანუ ტაძრები, 4 ძირითადი ტაძრის შესახებ იქნება ბლოკი კონცერტზე, სადაც ხალხს მიეწოდება ინფორმაცია ამ ტაძრების შესახებ. ვინ მიიღებს მონაწილეობას ამ საკონცერტო კონცერტში? მონაწილეობას იღებენ ქართული ესტრადის ვარსკვლავები, მუსიკოსები, ზამბერ დავასახელო რამდენიმე მათგანი თუ როგორია. თქვათ რომელიც ხილვაძე, ლელა წურწუმია, სოფო ხალვაში, ერისიონი იცეკვებს, კახაბერი თავის ხანუმებთან ერთად, მოკლედ ძალიან საინტერესო ისეთი კონცერტი იქნება, რომელიც ყველას დაინტერესებს, დაწყებული ბავშვებით, დამთავრებული უფროსი ასაკისთვის. შევარჩიეთ ისეთი მომღერლები, რომ ყველა ასაკისთვის ყოფილიყო გათვლილი, იმიტომ რომ რაც ჩვენ გვინდა, რომ ყველამ გაგვიცნოს. მართალია, უფრო სტუდენტებზე ვართ ორიენტირებულები, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ სტუდენტები ვართ და გვინდა ეს მას ამოვიცვათ, მაგრამ ნუ ჩვენთვის მნიშვნელოვანია უფროსი ხალხის თანადგომაც, რა
თქმა უნდა. Და დასწრება როგორ იქნება შესაძლებელი ვთქვა თუ მაყურებელს გაუჩინდა? დასწრება ჩვეულებრივად ფილარმონიის სალონში შეუძლიათ შეიძინონ ბილეთები, არის ყველასთვის მისაღები ფასები. Და ეს თანხა ვთქვა მოხმარდება? Да, ახლა ეს თანხა ფონდში გადაირიცხება, ჩვენს ფონდში და შემდეგ მოხმარდება ჩვენ სხვადასხვა. Да, ერთ რაც უნდა ახსენო, რომ ჩვენი ამ ღონისძიების გენერალური სპონსორი არის ბრიო სმარტი, სარეთქო საშუალება, რომელიც არის კომპანია ბერტას პროდუქტი და გამოიმუშავე და თვითონ კომპანია ბერტა როგორც ქართული კომპანია უდგას და უხარი მოხარულია რომ ამ საქმეს უდგას გვერდში როგორც ესე იგი ამიერკავკასიის ყველაზე მსხვილი სარეთქო საშუალებების კომპანია და ღირსეულად გვიდგას გვერდში. ნათია, ვიცი რომ ქონდათ პროექტი გაცნობიტი ლექციების ციკლი. ვისთვის ტარდებოდა ეს ლექციები და ვინ კითხულობდა? ლექციებს, იმიტომ რომ ჩახედული უნდა იყოს ამ კურსის გაცნობიტი ლექციების ციკლი წარმოვიწყოთ იმისათვის რომ სტუდენტები, ვინაიდან ჩვენ ვართ სტუდენტები, ჩვენი მიზნობრივი სეგმენტიც არის სტუდენტები, ანუ რა შეიძლება მეტი სტუდენტური აქტივობა, ასე ვთქვათ, სტუდენტურ აქტივობას მოუყაროთ თავი ამ ხარაში წავკლარჯეთში. ამიტომ გადავწყვეტეთ დაგვეწყო ლექციების ციკლი მთელი საქართველოს მასშტაბით და ამ ლექციებს კითხავს ისეთი კომპეტენტური პირები, როგორიც არიან მაგალითად ბატონი გიორგი კალანდია, ჯაბა სამურშია და ასე შემდეგ. ისინი უკვე წლებით იკვლევენ ამ ხარეს და ზეპირადიციან ფაქტობრივად იქაური მდგომარეობა და გადავწყვეტეთ რომ ყველა საქართველოს ასეთი გამორჩეული უნივერსიტეტი მოეცვა ამ ციკლს. ორი ერთი ქართულ ამერიკულ უნივერსიტეტში და აგრარულ უნივერსიტეტში უკვე ჩავატარეთ ეს ლექცია და საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოყვა და ეხლა გეგმავთ რომ ნუ ეხლა ტარდე მრთავდება უკვე ესა სემესტრი და ალბათ უკვე უფრო სექტემბრიდან გაგრძელდება ახლა ციკლის მეორე ნაწილი და გეგმავთ რომ მოვიცვათ მთელი საქართველო ანუ გავიდეთ თბილისს გარეთ და ჩავატაროთ კიდე სხვა საინტერესო ლექციები და ამ ლექციებს როცა ვატარებთ მე უკვე დიდი გამოხმაურება არის აი როგორ შეგვიძლია წავიდეთ სტავოკლარჯეთში რა ღირს ასე ვთქვათ ტურები გვეკითხებიან და უფრო არის დაინტერესება ბავშვების მხრიდან და ასეც არის ჩვენი მიზანი ანუ ამ ლექციის თავი მიზანი არა მარტო ის არის რომ გაიგონ რეალურად რა ღირებული ტაძრებია სტავოკლარჯეთში არამედ ის რომ დაინტერესდნენ და მოინდომონ იქ წასვლა იმიტომ რომ ჩვენი იმის გარდა რომ ზრუნავდა პოპულარიზაციას ეწევით აი ძალიან დიდი სურვილია რომ რა შეიძლება მეტმა ქართულმა მოინდომოს იქ ჩასვლა და იმ ტაძრების ნახვა იმიტომ რომ რაც უფრო მეტი ნახავთ იმ ტაძრებს რეალურად ინფორმაცია უფრო მეტი იქნება საზოგადოებაში და უფრო წინ წავა ის პროცესები რასაც ქვია აღდგენა ნუ ჩვენ ანუ თქვენი საბოლოო მიზანი მაინც მიდის აღდგენა კი თავისთავად მაგრამ ანუ ესეთ როგორი მომენტი ახლა აღდგენა მაინც ესეთი ანუ რაღაცა წვიმა დი აღდგენა ესეთი თემა რომ მაინც სახელმწიფოების დონეზე წყდება ეგ ამბავი ყველა ვარიანტში მაგრამ ჩვენი მხრიდან გვინდა რომ აი ანუ წვლილი შევიტანოთ ჩვენი სტუდენტური ანუ ვინაიდან სტუდენტები ვართ აი სტუდენტური მხრიდან რომ რაღაცა წვლილი შევიტანოთ ამ საქმეში დღესდღეობით რა მდგომარეობა იცის თუ არა დადის ბევრი ხალხი თუ შედარებით ნაკლები ბევრი ხალხი როგორც ესეთი ანუ არ არის იმიტომ რომ ხალხს არ აქვს ინფორმაცია ესე მასიურად ანუ ეს არის ჩვენი მიზანი რომ ხალხმა შეიტყოს ამ ყოფის შესახებ რომ შემდეგ უფრო დიდი აქტივობა მოყვეს ამას და გაუშვეთ სურვილი მოინახულონ ეს მართლა ღირებული და ძალიან მნიშვნელოვანი ძეგლები რაც აი მე ვფიქრობ ყველა ქართულმა უნდა ნახოს და ძალიან სამწუხარო და საგანგაშო სიტუაცია არის ამჟამად აი რომ ავიღოთ მაგალითად ტაძარი ოშკი რომელიც ანუ სიმბოლოც და გვირგვინად ითვლება არა მარტო ტავოკლარჯეთის არამედ ზოგადად საქართველოს ძეგლებს შორის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და გამორჩეული ძეგლი არის ძალიან სავალალო მდგომარეობა ბატონი გიორგი კალანდია სულ რაღაც სამი კვირის წინ იმყოფებოდა იქ ტავოკლარჯეთში და უკვე ბუნებრივმა პროცესებმა ძალიან გააფუჭა სიტუაცია და აი გუმბათ სერიოზული საფრთხე მუქრება და აი დღე-დღეზე მოკლედ შეიძლება ჩამოინგრას და აი უფრო ეს ფაქტი უფრო მეტ შემართებას გვაძლევს ჩვენ რომ რა შეიძლება აქტიურად ესე იგი ვიმუშაოთ ამ საკითხთან დაკავშირებით რომ მალე მოხდეს, მალე დაიწყოს ეს აღდგენითი სამუშაოები. თქვენ ახსენეთ საქველმოქმედო კონცერტი, რომელიც 2 ივნისს გამართება, თუმცა ეს ერთერთი აქციები რასაკვირველია არ გამარა საქველმოქმედო ფონდის არსებობისთვის. თუ აქვს რაღაც ეს ყოველდღიური აქცია თუ შეიძლება ამას უწოდოთ, თქვა თუ არსებობს კონკრეტული ნომერი, სადაც შეუძლია ადამიანმა მოქალაქემ რიგითმა დარეკოს და რაღაც კონკრეტული თანხა ჩაირიცხოს. ანუ ეს ნომერი გაჟღერდება კონცერტზე, იქნება ეს ნომერი და პირველი გაჟღერება იქნება ან თვითონ კონცერტზე მოხდება ამ ნომრის ან დღესდღეობით ეხლა აი დღეს მაგალითად ვერ დარეკავს და ვერ ჩაირიცხო, იმიტომ რომ მიმდინარეობს ამ ნომრის ძალიან დიდი მადლობა. ამიტომაც გისურვებთ საქმეში. ნამდვილად კეთილი საქმეა. კი, ნამდვილად. ამასობაში კი მოვიდა 9 საათი და დროა ეთერი დავთმოთ ახალ ამბებს და ქრონიკას. ამ შემდეგად ნუ სასკოლო გელოდებათ დროებით.